გამარჯობა, მოგესალმები, მე ლაშა ვარ და შენი ვიყოფები ჩემს არხზე. დღეს უპასუხებ ნიკას მის დასმულ კითხვაზე და მისახელეს სამი იუთუბერი, რომელსაც არხს გაუუქმებდიო და თან მიზეზებიც მოაყოლეო. რა პრობლემა ნიკა? შენ პროსტა ინტრო ჩართე. ეს ამოვაჩინე ძალიან საინტერესო ნივთი, რომელთაც დავდივარ დღეს მთელი დღეა და ტვინს ამით. ხო, რა ვიცი. კეთილი. სამი არხი, ხო, ნიკა? გამიჭirdება. გამიჭირ რომც იყოს, ნიკა, მოდი, პირდაპირ გეტყვი, რომც იყოს მსგავსი სამი არხი, მაინც არ ვიტყვი, იმიტომ რომ არაკორექტულად რა არის ბიჭო? არაკორექტულად მიმაჩნია, რომ მე შეურაცხყოფა მივაყენო ჩემს კოლეგებს, რადგან მათაც აქვს საშუალება რომ ჩაწერონ ვიდეო და რაღაც არ მინდა ახლა მე დამასახელონ ყველაზე ჩაჭმულ არხებში, გაიგეს? ხო და ამიტომ თავშევიკავე მსგავსი არხი და მეცაც გეტყვი მეგობარო, იმიტომ რომ ფიქრობ 100-ია და ფიქრობ 100 მესმის და ფიქრობ 100 უნდა იყოს. თუ გვაქვს პრეტენზია სიტყვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების, მე ფიქრობ ყველას აქვს უფლება, რაც არ უნდა ჩაჭმული არხი იყოს, კონდეს მას საკუთარი არხი. გააკეთოს ის რისი კეთებაც უნდა. მაგრამ შემიძლია დაგისახელო 4 5 6 8000 მაყურებელი, რომელსაც სიამოვნებით გაუუქმები არც რომელიც უყურებს მსგავს კონტენტებს. Ну, ეს პრობლემა YouTube-ში არ არის, მე ფიქრობ პრობლემა მაყურებელშია. ხო, რავი, ასე ვფიქრობ რა. შენ თუ უყურებ იმ ნაგავს, რატო უნდა გავაუქროთ ნაგავს, რომელიც გაყიდვადია? არა, პირიქით, მეცაც გეტყვი. უფრო მეტი ნაგავი უნდა გავაკეთოთ. Ну, რავი. ასე მგონია მე. ასე აი. აი განსო. აა. ეს ვიდეო დასრულებულია. მადლობა რომ მისმინეთ. ბოდიში კიდევ ერთხელ რომ ვერავი შეურაცხყოფა ვერ მივაყენე, მაგრამ გავითვალისწინებ შემდეგისთვის და ვეცდები მაქსიმალურად მივაყენო შეურაცხყოფა მანამდე. მანამდე. დაწერე კითხვა კომენტარში და ვისაც მეტი ლაიქი ექნება, იმ კითხვას უპასუხებ. ხო, კიდევ გაითვალისწინე ის ფაქტი რომ მე YouTube ექსპერტი არ ვარ. მკითხე სხვა რამე რა, დალოცვილო რა, რასჭამ რა, ასვავ რას. ხო რა. მიდი. აბაი. და არ არის სავალდებულო ყველა TikTok-ები ვიღოთ. TikTok-ები, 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 დაბიტუტი, TikTok-ები, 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 TikTok-ები,